მოგესალმებით, დიაჯიზე. მთავარი არხის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია 19 წლის ფეხბურთელის დედის მიერ გავრცელებულ მიმართვას სოციალურ ქსელში ეხმაურება. Ну, равен შეიწუხებ თავს ჩემი და მთავარი არხის დამონათებით და მორალური უპირატესობის გამოყენებით. ჩვენი პრესინგისთვის ჩვენ არავის აზრი არ გვაინტერესებს. Სრულიად არავის. Არავისზე არ მუშაობთ და არავის პერსონალურად არ ვემსახურებით. Ჩვენთვის სულ ერთია ვინ ვის ენდობა, ვის ვისი სურათი უკიდია ოთახში და ვინ ვის ირჩევს საკუთარი პოზიციის გამხმოვანებლად. Ჩვენ არავისთვის არ გვითხოვია დახმარება და არავის თანადგომას არ ვსაჭიროებთ. Ჩვენი ჟურნალისტური გამოძიების ფარგლებში ჩვენ ვეძებთ სიმართლეს და მას აუცილებლად დავადგენთ. Ჩვენ მოქმედებთ ჩვენი შვილებისათვის და არა გიორგი შაქარაშვილისათვის, რომელსაც სამწუხაროდ ვერაფერს ვუშველით. Ჩვენ ვადგენთ პირველ რიგში შაქარაშვილის მკვლელის ხელის დამფარებელს. Да ვინც არ უნდა ენდობოდეს გამოძიებას, ეს მხოლოდ მისი პრობლემაა და არა ჩვენი. Ჩვენ გამოძიებას არ ვენდობით. Ჩვენ არ სპეკულირებთ შაქარაშვილის სახელით და ყველას მოუწოდებთ ასევე მოიქცეს. Გინდა პროცესის უბრალო დამკვირვებელი იყოს და გინდა ჭერის უფალი. Არავის უშლით ხელს არც გულშემატკივრობაში და არც გლოვაში. Ту арада пульти хелши да სხვა არხის ღილაკზე ერთი თითის დაჭერა. Სიმართლე სინათლეა, მალე გათენდება, ძალიან მალე. Ტყუილად ნუ იღლით თავს, უთავბოლოდ წერა კითხვებით, წერს გვარამია სოციალურ ქსელში. Შეგახსენებთ, რომ გიორგი შაქარაშვილის საქმეზე ახალი მოწმე გამოჩნდა, რომელმაც გამოკითხვაზე განაცხადა, რომ 15 ივლისს ვარკეთილში ერთ-ერთი კორპუსის ავტოფარეხთან მან რამდენიმე პირის საუბარი მოისმინა. Კერძოდ კი მოწმის ჩვენების მიხედვით ერთ-ერთმა პირმა მეორეს კითხა: ის ხომ გადააგდეო? რაზეც მეორემ უპასუხა, რომ კიდევ კარგი გადავაგდეთო. აღნიშნულ გარემოებებზე მოწმე საქმის მასალების ახალ 21 ტომში საუბრობს. Десяц мемат гвердит гавиаре ახალგაზრდა მაღალი ბიჭი ეკითხებოდა ახალგაზრდა დაბალ ბიჭს: ის ხომ გადააგდეო? პატარა მხელი უბიძგა და უთხრა: გაჩუმდიო და გააგრძელა საუბარი. კიდევ კარგი გადავაგდეთო. Ალმა ბიჭმა გააგრძელა საუბარი და თქვა: ეს არ გვეთქვა, ის ამბავი შეიძლება არ მომხდარიყო. შაქარაშვილებმა რომ გაიგონ, მაგრად დაგვარტყამენო. Მოწმე ჩვენებაში ყვება, რომ უბანში აღნიშნული ოთხი პირი არასდროს შეუმჩნევია, თუმცა ნახვის დროს შეუძლია რომ იცნოს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერა და არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.